გამარჯობა. რეალურად უფრო ლამაზი ბრძანდებით ვიდრე ფოტოებში. მადლობა, მაგრამ ვიბრძანდებით. ჩემზე დარეკილია. უკაცრავად, ვის უნდა დაერეკა თქვენზე? ვის უნდა დაერეკა? დიახ. წამი, ერთი წამით დავრეკავ. ეხლავე დავრეკავ. გამარჯობა, ქალბატონ ლუიზა. გოგონა ამბობს, რომ საქმის ყურში არ არის, არაფერი იცის და ცოტა რა საქმის ყურში არ ვარ? ჩამიხტა ფოტოებში არეკა ვალარე გამაცანიო. დამალაპარაკე მეტი დამალაპარაკე. იმაზე ჩავრთავ, ეგრეთ წოდებულ სპიკერზე. და გაიგონეს, მეც რო გავიგონე. გამარჯობა, ქალბატონო. გამარჯობა, შვილო. მე ხომ იცანით? ჩემ მეუღლეს რა უღამდე ბეჭურ ფოტოს იმ დღეს აბა. კი, გიცანით. ძალიან მე ძალიან არ მომეწონა იმ დღეს რაც ნახე. მაგრამ ვალერის არ აქვს პრეტენზია. ახალგაზრდები სხვანაირად უყურებთ მაინც. მიგაცილებს ახლა სახლამდე და დანარჩენი მარა თქვენ იცით. კაი, დამალაპარაკე ვალერი, ვალერი. ხო. არი მოგვარებულია. დამაკებილია ხარ მიდი. მოგვარებულია. სახლამდე მიგაცილებ. თუ შეიძლება თავი დამანებეთ, თორე პატრულს გამოუძახებ ეხლავე. წარედ მომატყუეს. კარგად. გამოდი, გამაიგარე რა. გამოდი. გამოწევიდე ჭიათურაში რა. წყვილა ჩამოვედი ამ ქალაქში ისე გამოდის და საერთოდ რო იცოდე ზოგადად. დამიგდე, ისწავლე. დიდი საქმე ტელეფონით არ გვარდება. ტილიკინით. ხო. კაი ახლა ვალერი, ნახევარი ცხოვრება წინ გაქვს. აა, მერე? მთელი დღეა ხო დაგხვევი. ახლა მომენდები მე და მოგიყვან ხასიათს. ბატონო.